არ ვიცი. უკაცრავ, შეიძლება რომ დაიწყოთ უკვე მომზადება კერძის? თუ ჩვენ უნდა რა მიხეუბნები? ხო, დედას გაუკა. ხო, და გაიგე. ხო, 7 საათი თქვი ახლიდან? ხო. აი, გრუბად რომ გითხრათ, 7 საათი გჭირდება. იცი რა ზგი? ვითეთ. აქედა გავაგზელო, ისი რას გეტყვიდა. კაი ძალიან ის არის სოციალური. კაი, ეს გადახრა ის ხმო, ისი რას გეტყვიდან, ხო? იცი რას გეტყვით ახლა? თქვენ ეს ხმო. ოფსა როგორც ყოველთვის, აი. მოფსა მაინც არა მოდი. ეს არის ხმას პრობლემა. არა, როხა რო იყოს მოჯავდა, არ მოფსალია. მიდი, დავიწყე. აი, დავიწყე. ჩვენ იყოს ძალიან. მუ ახლიდან გავუკეთო? რო არ ქნას მე რა? აი, რამდენი დრო გჭირდებათ რო? აი, გრუბად რო გითხრათ, 7 საათი გჭირდება. ეს კონკრეტული კერძისთვის? დია, კონკრეტული. როზე, როზე თუ არ კენდა. გადავაჩი, გადავა. გოდიში. გადავახტე, თუ გამოცინე. კაი.